გამარჯობა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს. ამჯერად ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად და დაახლოებით 9:30 საათის განმავლობაში დღის მთავარ თემას სტუდიის სტუმართან ერთად შევაჯამებთ. ჩვენი სტუდიის სტუმარია ზაზა შათირიშვილი, ფილოსოფოსი. საღამოშვიდობის გმადლობთ სტუდიაში მობრძანებისთვის. სანამ უშუალოდ საუბარს დავიწყებთ, მე მინდა მაყურებელს უთხრა, თუ რა თემაზე გავამახვილებთ დღეს ყურადღებას. თანამედროვე პოლიტისტორია რუსი კლასიკოსების შედევრების მიხედვით ჩეხოვიც და დოსტოევსკიც არგუმენტი რუსული ლიტერატურის დიდი კლასიკოსების კიდევ ერთხელ წაკითხვისთვის. ასე იწყებს თავის სტატიას თომას დევალი. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული სტატია ფორინგ პრესის მიერ დღეს იქნა გამოქვეყნებული. საინტერესოა სტატიის სახელწოდებაც, როგორ გვიხსნის გოგოლი პოსტსაბჭოთა ქვეყნების არს. სანამ უშუალოდ თომას დევალის ლიტერატურულ მოტივებზე მომზადებულ სტატიას უფრო ჩაუღმავდებით, მოკლედ გეტყვით, რომ მისი მხრიდან საუბარია სამ ქვეყანაზე: რუსეთი, რომელიც შედარებულია გოგოლის რევიზორს, უკრაინა, როგორც ანტონ ჩეხოვის ალუბლის ბაღი და საქართველო, როგორც დოსტოევსკის ძმები კარამაზოვები. ერთ-ერთი ეს ქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა, თუმცა მანამდე უნდა შევეხოთ დღეს არსებულ სიტუაციას, რომელიც რუსეთში ხდება. ბოლო ინფორმაციით, როგორც უცხოური მედია იუწყება, ვლადიმერ პუტინს აქვს 64% უკვე ამომრჩეველთა მხრიდან მიღებული. მე დანარჩენ კანდიდატებზე ყურადღებას აღარ გავამახვილებ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობთ, რომ იყავთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში, ელოდით თუ არა სხვა რაიმეს იმ შედეგებისა, რომელიც ჩვენ ნახეთ რუსეთში? მართალი გითხრათ, არ ველოდი, უბრალოდ ველოდი, რომ მეტი პროცენტი იქნებოდა. მეტი პროცენტი? Ну, ай პუტინი საი რაღაც სადღაც ველოდებოდა 90-ს დაახლოებით. Ну, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც უფრო რეალიზმს მიუახლოვდნენ. თქვა და ასე, ანუ უნდათ რომ უფრო რეალისტური სურათი დახატონ იმისი, რაც მოხდა. მაგრამ, ну, რა თქმა უნდა, ახლა ალბათ არავის არ ეპარებოდა ეჭვი, რომ პუტინი პირველივე ტურში გამოცხადდებოდა გამარჯვებულად. მოდით ესეთი ტერმინოლოგია ავირჩიოთ. თუმცა არსებობდა იმის ეჭვი, რომ იმ შემთხვევაში თუ 50%-იან ბარიერს ვერ გადალახავდა, დაინიშნებოდა მეორე ტური და სწორედ ეს პერიოდი იქნებოდა მისთვის რეიტინგის დამკარგავი და შესაძლოა სხვა კანდიდატს მოეპოვებინა გამარჯვება. და სწორედ ამას უკავშირებენ იმ პროცენტს, რომელიც მიიღო ვლადიმერ პუტინმა. რეალურად რამდენი პროცენტის მიღება შეეძლო, როგორ ფიქრობთ? ჭირდებოდა გაყალბება. საკმაოდ რთული სათქმელია, თან მით უმეტეს მე მაინც და მაინც ვერ ვადევნებ თვალს რუსეთში ეს პოლიტიკურ პროცესებს, საკმაოდ ზოგადად ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოლოდინი არ ვიქნები ალბათ ორიგინალური, ნამდვილად მე მაგას მქონდა მოლოდინი, რომ აი ეს იქნებოდა ის, რაც მოხდა. მოსაოდნელია უბრალოდ არ ველოდი სხვათა შორის პროხოროვის ამდენ პროცენტს. 8%, ну, საკმაოდ ესეთია. კი. მოსაოდნელია თუ არა რუსეთში ვითარების დესტაბილიზაცია. მე ვგულისხმობ იმ ოპოზიციურ გუნდს, რომელიც უკვე გამოვიდა ქუჩაში და მართავს საპროტესტო აქცია, თუმცა როგორც რუსული მედია და ასევე BBC ავრცელებს ინფორმაციას, მხოლოდ 20,000-მდე ადამიანი იყო შეკრებილი. ალბათ ეგრეც იქნებოდა. მე უბრალოდ რა გარკულ სტატიებზე, ანალიტიკურ სტატიებზე დაყნობთ, რაც ისე მე ვერ ვადენებ თვალყურს მაინც და მაინც რუსეთში რა ხდება, მაგრამ რა სტატიები მაქვს საკითხული იმაზე დაყნებთ, ანუ მეორადი წყაროების მეშვეობით რაღაც ესეთი შტაბისტელება შემექმნა, რომ როგორც ჩანს საკმაოდ გაიზარდა კომუნისტური ელექტორატი, კომუნისტური იდეებზე ორიენტირებული ელექტორატი, ალბათ, და როგორც ჩანს ახალგაზრდობაში სწორედ ეს მემარცხენე მომენტი არის ძალიან, როგორც ჩანს, მომხიბვლელი და მნიშვნელოვანი. მე არ ამგონია, რომ რაც ლიბერალებმა მოახერხონ რუსეთში რაღაც турბულენციის შექმნა. ესე იგი, თუ რუსეთში რაღაცა მოხდება, მაინც ალბათ ერთ, ну, მე შეიძლება ვწდები, ну, ყოველ შემთხვევაში ახლა პროგნოზი გაკეთება არ მინდა, მაგრამ მე მაინც უფრო ეს წარმომიდგენია, რომ ეს შეიძლება იყოს რაღაც ქარიზმული ლიდერი, რომელიც სოციალურ და თქვა და ასე იმპერიულ თემატიკას რაღაცნაირად დააკავშირებს ერთმეორესთან. მაგრამ საკმაოდ რთული სათქმელია, როგორ მოხდება ეს ყველაფერი. თუმცა საინტერესოა წინ არსებობს იმის დრო, რომ ეს ყველაფერი გაანალიზდეს, საბოლოო შედეგებსაც უნდა დაველოდოთ და ნუ პრინციპში შეგვიძლია აღარც დაველოდოთ, ნუ სადაც გასაგებია, მე მგონი სურათი გასაგებია. უბრალოდ მე არ ამგონია, რომ რაღაც 15-20,000-ზე მეტი აი ამას მოყვეს. თუ რაღაცა მოხდება, მოხდება ცოტა სხვანაირად. და შეგიძლიათ თუ არა, სანამ ჩვენს მთავარ თემაზე გადავალთ, რომელიმე პიესი
ეკლესიის ან რომელიმე გმირს შეადაროთ, ლიტერატურულ გმირს პუტინი. ესე ხო რა რევიზორს წააგავს თუ არა? იცით რა, სამკუთხედის სათქმელი ახლა ტომას დევალეს ამ სტატიიდან გამომდინარე, რომელმაც ალბათ ყოველ ბევრისათვის ალბათ ძალიან საინტერესო იყო ის, რომ პოლიტოლოგიაში საკმაოდ იშვიათი იშვიათობაა, როდესაც პოლიტოლოგი ექსპერტი იშველიებს ლიტერატურულ დისკურსს, საკმაოდ დიდი იშვიათობა და ტომას დე ვალმა თავის ჩეული, ესე ვიტყოდი, შესანიშნავი სტილით და აზროვნების ისეთი ორიგინალური მანერით, მე მგონი არ არის გამორიცხული, რომ ეს საკმაოდ მოდური გახდეს პოლიტოლოგიაში, ესე ვიტყოდი, ის რაც გააკეთა დე ვალმა. რა შეიძლება ჩემთვის პუტინი რა შეიძლება გავდეს? Რაღაც თუ ქართველი მკითხველისთვის, თანამედროვე მკითხველისთვის გასაკეთებ, ახალგაზრდობის შეიძლება ცოტა ისეთი იყოს, რა ქვია, მასთანაც ნაცნობი არ იყოს, მაგრამ ეს სალტიკო შედრინის, ეს რუსი ცნობილი მე-19 საუკუნის სატირიკოსის, აი უფრო ეს ყველაფერი რაღაც ძალიან გავს, აი გოროდ გლუპოვს, ასე ვთქვათ, ისეთი და რაღაცნაირად თუ რაღაცნაირად მე ჩემთვის ყველაზე უფრო ესე იგი ისევ სალტიკო შედრინს დავესესხები იუდუშკა გალავლეულს, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ისეთი ამაზრზენი ფიგურა, თან რა თვალსაზრისით იცით, აი თავისი სრულად ამ გარდა იმისა, რომ მორალური არანაირი მორალური მომენტი არ აქვს, თან ყველაფერთან ერთად არის, როგორ ვიცით, იცით, აი რუსული პათხალიმობის მომენტსაც შეიცავს მის ეს ამაზრზენი ამორალურობა, რომელიც აი ამ უფრო ამ ასეთ გმირს შევადარებდი, მაგრამ ესე ვამბობ, ეს მაინც ცნობილი არ არის. ბუნებრივია, უნდა განვიხილოთ თომას დევალის სტატია და შეძლების დაგვარად მე შევეცდები მცირეოდენი ამონარიდებით წავკითხო ამ სტატიიდან. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენ ვისაუბრებთ სამ ქვეყანაზე, ეს არის რუსეთი, საქართველო, უკრაინა. უნდა დავიწყოთ რუსეთით საუბარი, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, რუსეთი როგორც გოგოლის რევიზორი. ესე არის დასათაურებული რუსეთში განვითარებული მოვლენები და სწორედ ამ რევიზორის მიხედვით ხდება იქ ძირითადად მოქმედებები, არის შედარებები გაკეთებული. მიუხედავთ იმისა, რომ ყველაფერი პატარა ქალაქში ხდება, ჩვენ საუბრობთ დიდ ქვეყანაზე, პუტინის რუსეთზე, ხო? მე გუშინდელ განცხადებიდან მოვიყვან ციტატას, რომელიც ვლადიმერ პუტინმა ხალხთან გამოსვლისას გააკეთა, ის ამბობს, რომ ჩვენ ვიმარჯვებთ და ეს გამარჯვება არამხოლოდ ჩვენს ქვეყანას, არამედ თითოეულ ჩვენგან სჭირდება. ამ გამარჯვებას არასოდეს დავთმობთ, რადგან ის გვჭირდება, რათა ჩვენი ქვეყანა იყოს თანამედროვე, ძლიერი და დამოუკიდებელი. ეს ყო პირველი სიტყვები, რომლითაც მიმართა მან გუშინ ამომრჩეველს და ცენტრალურ მოედანზე შეკრებილ ადამიანებს. თუმცა დევალი თავის სტატიაში აღნიშნავს, რომ რევიზორში იგივე დილემა აღწერილი, თუ გოგოლის ამ პიესიდან დღეს საპროტესტოდ გამოსულმა დემონსტრატებმა რაიმე დასკვნა უნდა გამოიტანონ, ეს დასკვნა შემდეგში მდგომარეობს. მათ სისტემის შესაძლებლად უნდა იბრძოლონ და არა მხოლოდ იმ კაცისა, რომელიც სისტემის სათავეშია მოქცეული. ერთგვარი ჯაჭვი არსებობს გუშინდელი განცხადებიდან და დევალის ამ შეფასებისგან. დანარჩენი გააგრძელეთ. მე ესე ვიტყოდი, ახლა ნუ რევიზორის მოკლედ რო შევახსენოთ სიუჟეტი, ჩვენს მაყურებელს, პროვინციულ ქალაქში ჩადის ადამიანი, რომელსაც ჩათვლიან, რომ ეს არის რევიზორი, ყველას გონიათ არა ის რაც არის და თან ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ თვითონ ეს ადამიანი არასაღებს თავს სხვად, უბრალოდ არის ასე ვთქვათ ესეთი სერიოზული ორმხრივი შეცდომა და ყველაფერი არის დაფუძნებული ამოცნობა ვერამოცნობაზე. გონიათ, რომ არის რევიზორი, სინამდვილეში არ აღმოჩნდება რევიზორი, ის მისი ბრალი არ არის, ეს არის წაკითხვის ბრალი და შემდეგ მოდის ნამდვილი რევიზორი. სხვა შორის, გოგოლს ჰქონდა თავისებური ახსნა, მაგრამ მაგას თავი დაანებეთ. ანუ მთელი მომენტი დევალი რატომ ადარებს? უპირველეს ყოვლისა ადარებს იმის გამო, რომ რევიზორში არის აბსურდის, ბიუროკრატული აბსურდის სერიოზული მომენტი და ეს ბიუროკრატული აბსურდი დღემდე ნარჩუნდება რუსეთში. და კიდე მეორე მომენტი, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი რაც არის ის, რომ ცდილობენ წაიკითხონ არა ის, რაც საჯარო სივრცეშია, არამედ რაც საჯარო სივრცეს მიღმა, ანუ კულისებში რა ხდება. ესე იგი, უნდათ იმისი ამოცნობა, რაც პირდაპირ არ ჩანს. ესეც ძალიან ესეთი მომენტია, მე ესე ვიტყოდი, რუსულ საბჭოთა მომენტია,
romlisaganat chven tsara varts vat shoris maistamis datsilebuli dghesats ki kartvelobs gulis khop im tvalsazrisit rom rodesats sajaro sipci ari dakhuruli public space rasats kvia ara adamiani tsdilobs qveloperi tsaigitkhos kulisebis meshoebit anu kul chaatsqos da inakhos imaze tu sva ras pikrobs gamoitsnos chanapekri romelis arari gamjghamnebuli sajaro sipceshi ai es aris rusuli თანამედროვე პოსტსაბჭოთა რუსული სივრცისთვისაც არის დამახასიათებელი და სწორედ ეს მომენტია რის გამოც თუმცა ასევე ვიტყოდი რომ ფრანც კაფკა ძალიან კიდევ უფრო ესე იგი დევალი ცდილობს რუსული ლიტერატურა წაიკითხოს და ну სავსებით ლეგიტიმურია ნებისმიერ ადამიანს შეუძლია როგორც უნდა ეს წაიკითხოს ხო მაგრამ ასევე მე შევადარებდი კავკასის აბსურდულ სამყაროსაც რომელიც თავის დროზე საბჭოთა კავშირში იყო ესეთი დისიდენტურ წრეებში ესეთი ხუმრობა იყო გავრცელებული ну ცნობილი ესეთი საბჭოთა სიმღერა სადაც არის ეს სიტყვები რომ ჩვენ დაბადებულები ვართ იმისათვის რომ ზღაპარი ვაქციოთ ცხოვრებად რუსულად ეს ესე ჟღერს мы рождены чтоб сказку сделать былью და ეს კასკო გადაკეთდა კაფკას ძელის ბულიო და ამაზრით ესე იგი რუსეთს ისე როგორც სხვა შორის ნებისმიერ ტოტალიტარულ რეჟიმს კაფკიანურ აბსურდულ სამყაროს ადარებენ ასე რომ მე მგონი კაფკას საკმაოდ შეესაბამება დღევანდელ არ ამარტო რუსულ სიტყვებს სხვა შორის ბატონ ზაზა თქვენ როგორ ფიქრობთ ჩვენ საუბრობთ რუს კლასიკოსებზე და დევალი სწორედ მათი დახმარებით ცდილობს ის რეალობა ასახოს და გარკვეული შედარებები გააკეთოს გასულ საუკუნეებსა და დღეს არსებულ პოლიტიკურ სიტუაციას შორის საუბარია სამ ქვეყანაზე როგორც აღნიშნეს საქართველო რუსეთი უკრაინა ანუ მეტწილად ვისთვის იყო მაინც გაკუთვნილი თუ ამ სტატიას ბოლომდე წავიკითხოთ მაინც განსაკუთრებული აქცენტი კეთდება საქართველოს მეგეთ შტაბეჭდილება დამოჭა გეთანხმებით თან არის ერთ-ერთი ну სამივე ნაწარმოები ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა თუმცა დოსტოევსკის ძმები კარამაზოვები მაინც განსაკუთრებული მნიშვნელობის არის და რატო არის ცოტა საინტერესო თანამედროვე ქართულ პოლიტიკურ ესტაბლიშმენტს ადარებს სწორედ ივან კარამაზოვს რომელიც კარამაზოვზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ ამ საკმაოდ ვცლად მინდა ამ საკითხში ავიხოთ იმიტომ საკმაოდ კარგი მითითები ხაზგასმა აქვს გაკეთებული მის სტატიაში თუმცა აქ საუბარია ალუბლის ბაღზეც მე უბრალოდ უკრაინის კონტექსტში დიახ მინდა გკითხოთ ხომ არ იყო ერთგვარი შეცდომა ან არევა ალუბლის ბაღსა და უკრაინას შორის რამდენად კარგად შეესაბამება ერთმანეთს ისრაელი მოდით ერთ რაღაც დავტოვოთ ნუ ძალიან მკაცრად ნუ მიუდგებით ამას ეს მაინც გარკვეული აზრით მეტაფორებია ხო რომელიც შეიძლება იყოს წარმატებული წარუმატებელი ხო აქ ჩვენ ვერ გამოვიყენებთ მათემატიკურ და ლოგიკურ მომიდგომას არა მე გულისხმობ ფიქრიდან გამომდინარე რომ ჩეხოვმა ეს მიუძღვნა რუსეთს და ამ შემთხვევაში საუბარია არა ისე ვლაპარაკობ ესე იგი როდესაც ალუბლის ბაღის მეტაფორას იყენებს აქ ლაპარაკია ერთიანი მემკვიდრეობ გამიჯვნისა და ერთიანი მემკვიდრეობის გაყოფის და სხვა შორის ყველაზე უფრო ლირიული არის უკრაინურ-რუსულ ურთიერთობების აღწერაში დევალი არ ყველაზე უფრო ლირიული თან ძალიან კარგად ჩანს რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ჩეხოვის მიმართ ეს მაინც რაღაცა ერთიანი მაინც არის ეს განსთან ნოსტალგიის ერთიანი სივრცის და ასე შემდეგ ხო აი რაც შეეხება საქართველოს შემთხვევაში მე ვიტყვი რომ მისი მიდგომა ალბათ ყველაზე ისევ როგორც პრინციპში რევიზორთან შედარებაც სწორია რუსული აბსურდის დასახასიათებლად არა ქართულ სინამდვილესაც პრინციპში კარგად მიიყენება ძმები კარამაზოვები თუმცა მე ვიტყოდი რომ კიდე უფრო კარგად მიიყენება დოსტოევსკის სხვა რომანი ეშმაკნი ბესი კიდე უფრო კარგად დასახავს თანამედროვე ქართულ რეალობას თუმცა თავისი თეორიული მიდგომისათვის გასაგებია რატო დაწერდა ძმები კარამაზოვები მოიხსენებათ რომ მამას კლავენ ძმებ კარამაზოვებში ვა დევალის მიხედვით საქართველოს სამჯერ მოკლა მამა ხო ჯერ როგორც რუსეთი რუსული კულტურის სახით და ბოლო მკვლელობა ეს იყო როცა სააკაშვილმა გააძევა შევარდნაძე ხო ეს ამ კონტექსში გითხოვობს და
როდესაც თანამედროვე ქართულ ელიტას ამსგავსებს ივან კარამაზოვს, რა მომენტია, ივან კარამაზოვი არის პერსონაჟი, რომელსაც აქვს თავისი ესეთი უტოპიური იდეა, როგორ უნდა შეიცვალოს საზოგადოება რაციონალისტურ პროექტის მეშვეობით, ხო? სწორედ აქედან წამოვიდა შემდეგ ბოლშევიკური იდეა. Ჩვენ კარგად ვიცით რა შედეგამდე მიდის ამ უტოპიური აზრების გამო, ხო, ბოლოს? ხო, ნუ სხვა შორის დევალს ესეთი მომენტი აქვს, ნუ ჩვენ ვიცით, რომ ნაწარმოების ფინალში Ivan Karamazovi უკვე ჰალუცინირებს და მიდის შეშლილობამდე. დევალის ესე ამთავრებს თავის სტატიას, ნუ საკმაოდ ესე ვიტყოდი, გამჭვირვალე ანალოგია, თუ შეიძლება ასე ითქვას, ის ამბობს, რომ აქამდე ამ ხელისუფლებას ბევრი არაფერი უკლია. გარკვეული აზრით ბრიტანული დახვეწილობით არის ნათქვამი. ხო, ჩვენ უფრო მკაცრად, ნუ ესე გამოგვივიდა, მაგრამ პრინციპში საკმაოდ ღია და ესეთი შეუფარავი ანალოგია ივან კარამაზოვის სულიერი მდგომარეობისა და თანამედროვე ქართული პოლიტიკური ისტებლიშმენტის მდგომარეობისა. ჩვენ ამას დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ და მე შევეცდებით ციტატებს მოვიყვანოთ, თუმცა სანამ რეკლამაზე გავალთ, დავსვამ კითხვას. რუსი კლასიკოსები ყოველთვის საუბრობენ იმაზე, სად არის რუსეთის ადგილი, ეს არის აზია თუ ევროპა და ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი საუბარი მიმდინარეობს. არის საუბარი მესამე გზაზე, მესამე ძალაზე. სწორედ ამ მესამე ძალას მინდა შევეხოთ და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ შესაძლოა აუგლის ბაღის გაჩეხვას და ამ მსგავსოს ეს ყველაფერი. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და გავაგრძელოთ საუბარი. თანამედროვე პოლიტ ისტორია, ჩვენ უბრუნდებით თომას დევალის სტატიას, რომელიც Foreign Press-მა გამოაქვეყნა. ჩვენი სტუდიის სტუმარია ზაზა შათირიშვილი. მე რამდენიმე წუთის წინ გაცემის პირველი ბლოკის დასასრულს დავსი შეკითხვა, ანუ საით აპირებს რუსეთი წასვლას, აქვს არჩევანი გასაკეთებელი, თუ შეიძლება პირდაპირ თქვენს პასუხს მოვისმა ამ კითხვაზე. სხვა შორის არსებობს ძალიან ძველი პასუხი, ნუ მე-19 საუკუნის დასაწყისში, ძალიან საინტერესო და დიდი რუსი ფილოსოფოსი, რომელიც იყო სხვა შორის რუსული ცხოვრებისა და რუსული კულტურის ძალიან დიდი კრიტიკოსი, პეტრ ჩანადაევი ამბობდა, რომ აიო, ხშირად ამბობენ, მე-19 საუკუნეში უკვე ამბობდნენ ეს რაღაცას, რომ რუსეთი არც აღმოსავლეთი, არც დასავლეთი, არც ევროპა, არც აზია. ვინც ამას ამბობსო, მან უნდა დაამტკიცოსო, რომ არსებობს მესამე მხარე გარდა ამ ორი მხარისაო. აქ ის რა არის, აქ ეყრდნობა ჩადები ენაში ჩადებულ ესეთ მომენტს, ქართულშიც არის და რუსულშიც, ერთი მხრივ, მეორე მხრივ. არ მომობთ, არ არსებობს ესეთი გამოთქვა მესამე მხრივ. ესე იგი, არის რაღაც სიტუაცია, როცა არსებობს ერთი მხრივ და მეორე მხრივ. არსებობს აღმოსავლეთი, არსებობს დასავლეთი. როცა შენ ლაპარაკობ, რომ არსებობს რაღაცა მესამე, ლაპარაკობ იმაზე, რაც არის შეუძლებელი და უტოპიური. და ფაქტიურად ჩადების აზრით რუსეთი არის გარკვეული, ჩადაევის აზრით რუსეთი არის რაღაც გარკვეული სიცარიელი ისტორიაში, რომელიც ალბათ იმისთვის არსებობს, რომ მომავალში კაცობრიობას რაღაცა ძალიან მძიმე გაკვეთილი წარმოუდგინოს, ეს უხეშად რო თარგმნოთ, ხო? რაც მოხდა კიდეც მე-20 საუკუნეში რუსული ტოტალიტარიზმის, საბჭოთა ტოტალიტარიზმის თითქოს წინასწარმეტყველური მომენტი აღმოჩნდა. სხვა შორის ჩადაევი ძალიან მნიშვნელოვანი ფილოსოფოსი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი მერე მამარდაშვილისთვის, დიდი ქართველი ფილოსოფოსისთვის, რომელიც სწორედ ამბობდა რას, რომ რუსეთი და რუსული კულტურა, ეს არის მარადიული გამეორების ადგილი, სადაც ვერ ხდება გამოცდილების გამოტანა. მაგრამ ის ამავე დროს ქართველებსაც გვაფრთხილებდა, რომ ის არ გულისხმობს რუსეთს ამ შემთხვევაში მხოლოდ ეთნიკური გააგებით, ეს არის რაღაც გარკვეული მდგომარეობა, თუ ჩვენ ვერ გამოვიტანთ გაკვეთილს ჩვენი წარსულიდან, მაშინ შეიძლება ჩვენს ისტორიაშიც გამეორდეს და წრეზე დავტრიალდეთ, ანუ ვერ გამოვიტანოთ გამოცდილება, ვერ მოვკვდეთ, ასე ვთქვათ, ხო? და ვიყოთ მარადიულ სიკვდილში, რაც არის უკვე ჯოჯოხეთი. ეს რა გარკვეულაზე თქვა, შეიძლება ჩვენთვისაც არის რაღაც გაფრთხილება, როდესაც ვერ ხდება გამოტანა ისტორიიდან გარკვეული გამოცდილების. ანუ ისტორია არის ის, რაც შეუქცევადია და თუ ის მეორდება, მაშინ ეს უკვე ჯოჯოხეთია, ხო? იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჯოჯოხეთი არის ყველაფერთან ერთად მეტაფორა იმისა, რაც მარადიულად მეორდება, ხო? ანუ როდესაც ცოდვილი ვერ გამოდის იმეორებს ერთსა და იმავეს, ანუ ერთსა და იმავე ტანჯვას, როგორც ან ჰადესში, ან ქრისტიანულ ჯოჯოხეთში.
Da, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ძმებ კარამაზოვებზე, ანუ რით განსხვავდება თანამედროვე დოსტოევსკის გმირები რეალური გმირებისგან, თუმცა მანამდე რამდენიმე სიტყვა შევეხები უკრაინას, ალბათ მაყურებლის ინტერესი ამასთან დაკავშირებით არსებობს, მე უკვე აღვნიშნე რომ უკრაინა როგორც ანტონ ჩეხოვის ალუბლის ბაღი ესე არის მოყვანილი და ამ სტატიაში ძირითადად საუბარია რომ მას უკრაინას აქვს დაკარგული რეალობის შეგრძნება და არანაირი ამბიცია არ გააჩნია, იცხოვრობს დღევანდელი ცხოვრებით. Ანუ ძალიან საინტერესოა მაინც რას გულისხმობს თომას დევალი. Რა პოზიცია უკავია დღეს უკრაინას, თუ არა აქვს დიდი რუსეთის კომპლექსი, არა აქვს იმის ამბიცია, რომ ევროპაში გამოიჩინოს თავი, მაშინ რა სურს? ესიც რა ძალიან სერიოზული თემაა. Მე ვიტყოდი, საკმაოდ ამ ბოლო პერიოდში თვალს ვადევნებდი უკრაინაში მიმდინარე დისკუსიებს, განსაკუთრებით უკრაინული იდენტობისა და ისტორიის შესახებ. ძალიან საინტერესო დისკუსიებია სხვათა შორის და მინდა თქვა ეგეთი რაღაცა, რომ არის ესეთი მომენტი, ნუ აშკარად იკვეთება, ახლა ძალიან მოკლე რო ვიყო და მაყურებელი ვარ გადავღალოთ, იკვეთება ესეთი რაღაცა, რომ უკრაინაში ორი იდენტობა ეჯახება ერთიმეორეს და არ არსებობს ამ თვალსაზრისით, ესე იგი თითქოს არსებობს ნაციონალური კულტურის ორი ხედვა და თითქოს უკრაინაც რაღაც ორად არის ამ თვალსაზრისით გახლეჩილი, მაგრამ აი ამ მომენტს რაღაცნაირად პოლიტიკურ ცხოვრებაში პოზიტიური, აი პარადოქსულად პოზიტიური მომენტი შემოქმედ, თითქოს უკრაინა სწორედ ამის გამო განწირულია იყოს დემოკრატიული. ანუ უკრაინაში არჩევნების გაყალბება იქნებოდა სრული კატასტროფა. უკრაინა არის განწირული იმისთვის, რომ არჩევნები ჩატარდეს პატიოსნად. აი სწორედ ამის გამო, რომ აშკარად არის გამოკვეთილი უკრაინის ორი მხარე. Ну, ისედაც ვიცით, ხო, დასავლეთ უკრაინა, აღმოსავლეთ უკრაინა. Ორი ხედვა. Აი იუშენკოს დროს იყო ცდა, რომ გაერთიანებულიყო ეს ორი იდენტობა, რაღაც ერთი იდენტობის ქვეშ, როგორ და რანაირად მართლა შორს წაგვიხმას ამაზე ლაპარაკი, მაგრამ აი ისე ვამბობ, რომ მაგრამ აი ამ გახლეჩილობას თავისი პოზიტიური შედეგი აქვს. Ისე ვამბობ, უკრაინა რაღაცნაირად განწირულია დემოკრატიისათვის. Კარგით, და ჩვენ გადავიდეთ უკვე შევეხოთ საქართველოს თემას. Როგორც გადაცემის პირველ ნაწილში აღნიშნე, საკმაოდ სერიოზული ნაწილი აქვს თომას დევალს საქართველოზე დათმობილი. მიუხედავად იმისა, რომ სხვა ქვეყნებისთვის მიძღვნილ პასაჟებში არის კონკრეტულ რაღაცებზე საუბარი, მაინც საქართველოსთან მიმართებაში ის შემდეგი სიტყვებით ამთავრებს თავის სტატიას. მის რომანში ივანე კარამაზოვი თავისი შეზღუდული რაციონალური უტოპიით გატაცებისა და მამის სიკვდილით გამოწვეული დაძაბულობის გამო ჰალუცინაციებამდე და ნერვიული აშლილობის ზღვარზე მიდის. ქართულ მთავრობას ამ მომენტამდე ცოტა აშორებს, მაგრამ აი გაფრთხილებაც. როგორ ფიქრობთ, რა იგულისხმა თომას დევალმა? Ესე იგი, მთავარი მომენტი არის ის, რატომ ივან კარამაზოვი, ეგ არის სამი ძმა, ხო? Ну, სამი ძმა თან ეს ზღაპრული არქეტიპიც არის გამოყენებული, ხო? სამი ძმა, ერთი უფრო ემოციური, მეორე უფრო რელიგიური სპირიტუალობისადმი მიდრეკილი და ეს ივან კარამაზოვი როგორც რაციონალური უტოპიის ადამიანი. Ერთი დასავლელი და ლიბერალი. Ესეც ძალიან საინტერესო მომენტია, მაგრამ რუსეთში ეს დასავლური ლიბერალური იდეები როცა გადადის, იძენს თუ ეს დასავლეთში არის რაღაცა დაკავშირებული სიცოცხლესთან, ცხოვრების მდინარეობასთან, ცხოვრებისეულ რაციონალურთან, საღაზრთან, როდესაც ეს დოსტოევსკიმ შეამჩნია, რომ როცა ეს იდეები შედიოდა რუსეთში, არა, იძენდა რაღაცა რაციონალური პროექტის სახეს, როდესაც საჭირო იყო ყველაფრის განადგურება, რაც მანამდე არსებობდა და რაღაც ახალ ჩარჩოებში, ახალი ჩარჩოების შექმნის მომენტი იყო და რაც თავი ახალი ადამიანის შექმნის. Ახალი ხელოვნური ადამიანის შექმნის, მოდი ესე ვთქვათ. Ეს არის ძალიან ესეთი მომენტი, რაც კარგად დაეჭერა დოსტოევსკიმ რუსულ ნიჰილიზმში, რაც გავრცელებული იყო 60-იან, 70-იან, 80-იან წლებში მე-19 საუკუნის. Და სწორედ აქედან დაიბადა ბევრის აზრით რუსული ბოლშევიზმი. Რუსული ბოლშევიზმი როგორც წარსულის რადიკალური გადახაზვა და ახალი ადამიანის ჩამოყალიბება. Ამ როდესაც ლაპარაკია სწორედ საქართველოზე ამ ასპექტით, თანამედროვე, ну, მოგესალმებით, საქართველოში საკმაოდ გავრცელებულია ჩვენი ახალი პოლიტიკური ესტაბლიშმენტის შედარება ბოლშევიკებთან და მათ ხშირად უწოდებენ ხოლმე ნეობოლშევიკებს. Რის გამო? Სწორედ იმის გამო, რომ საქართველო ეს არის ტაბულა რასა და აი ამ ბნელი მასიდან
romelic, nu cartul cultura romelic, ar gamugun ilip, cu atât s-a putut periuce, cu atât se ambneli masina, unde ca te sa halede mena. Nu, raționaluri proiecte, utopiuri raționaluri proiecte, romelic, gulismus, srule da hal realubi șeknas. Ara, alți istorism dinare bista, istorism, ragasnari, bunebrivi, gezis, nu, și le-am răsnat, am ghes, ragat, am imartul, le-am miste, magram. Aclaparakia, da, a fost biseti, utopul, procese, rogur, s-a putut da rosi, dinare, bistu, scala, pot, bishet, slada, sru. Aici, am zefat sau broben hobby. Ei, getah, mai donar, e rogur, smeta, pora, se vihene. Am tu asta zis, Ivan Karamazov, aris Adamieni, da, uprostori, ikneba, are imden, Ivan Karamazov, am din, zis, vitui, dostoevski, schwaroman, besi, eșmagni. Sadat, aris, coret, Garcoli, Gupi, revoluționare, bisam, tu pada se, Rogur, Rogur Stilups, absolut, ai scandaluri, da, amoraluri, metode bit, srule da hali realubis, șeknas, arsebuli culturis, arsebuli urtiertobebis, tlianat targoevas, da, srule da este șokis mumreli, metode bit, Machoris, Kulelubebit. Este Zalens, este interesant, Kulelubebit, este Kulelubebit. Kuleluba idei status. Este Dostoevski, este Albert Genialuba, solidar, este Imaš, este Roman Tainaha, Rum Šeizleba, Ara Ubralot Mokla. Marsa, este Adamianura situația, Horul Pusac, iraționaluri, nebebizigam, este Leva Adamian Mokla. Ara, Rodesac, solid, că sunt nebebizigare, este Leva Adamian. Are certe personaje, am imaš, este Rekuja. Mi-am spus, mi-aș fi besi, erteli, srulet, ai fanaticos, ia de meni, romelic, am ertet persoana, șatovis, plulube, și romelic, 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 ara pers organic, troiesia sa ciro. Da, ce te bai, ideologie, se tiși galovi, romelic, la paragus, momol sa zugadui, base. Momol sa zugadui, romelic, raționalul proiect, cantele bi spuneli programmac. Romelic, ce trebuie este? Pe primul rikši, rodisa, ce un momol sa ciroa, cantele bi se da culturist, donis, da bladaceva. Ai sari, asever, agat, carpul, razrit, cine s-ar putea să-l urmărească? Nu, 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 ყველაზე აღიარებული რომანი და შედარებულია საქართველოში დღეს განვითარებულ მოვლენებს. Თქვენ როგორ ფიქრობთ, თანამედროვე საქართველოში საკმაოდ ბევრნი არიან ივანეს მსგავსი ადამიანები დღეს თუნდაც ხელისუფლებაში? Და შემდეგ მე ციტატას წავიკითხე. Ის რა, მთავარი მომენტი თუ ჩვენ ვლაპარაკობთ, ну, პატრიოზე რა მოგახსენოთ, იმიტომ რომ ერთი მხრივ კი დოსტოევსკის ძმები კარამაზოვები მე ჩემი ასა არ მარტო საქართველოს ეხება, არამედ ეს სხვა ზოგად საკაცობრიო როგორც იტყვიან მომენტია, რომელსაგან შორს შეიძლება არც დასავლეთი არ იყოს და არც აღმოსავლეთი დღევანდელი პირველ რიგში. Მაგრამ, როდესაც ვლაპარაკობთ ივან კარამაზოვზე, როგორც გარკვეულ Anel, ragat, metaforul figurează, iar, este, de o altă parte, este, aris, sorry, de risi magaliti. Adamiani sa, romelic, arat dagideut, arsebul realubas, dar tavisit, armosahuiti, tavisit, armosahuiti, raționaluri, utopiuri, proiecte, smeșuri, pentru stilul scuelaperi, tavidan daitskos, nulidan. Aici are zalian, nu știu, luani momente. Schwata șoris, es aris, sorry, revoluționare, psihologie. Da, es, lupte s-a slăparat revoluționar, psihologie, tauidan dat greba, zeho, prangul revoluție, turusul revoluție, ho, zalenguana n-am mitirti, mi-au zis, zogadat da sa uluri momenti aris, im tu asa deci, prangul revoluție, s-o rete se stiu, da, e ctveb zgadar, cu sahele, da, pa tot, șemu iris, mertis magiurat, uzena este arsebis culti, da, nu, tu șele baset, pas, Sulidne neinas, atașul de tot, automat, s-a spus revoluția zeală, pare că e ho, șem de garco, lezrite, scolo, pergame, urda ruseci.
და კიდე უფრო თუ საფრანგეთმა ეს რაღაცნაირად დაძლია ნაპოლეონის შემდეგ რესტავრაციის რაღაც მეშვეობით, ხო? 70 წლის განმავლობაში ბოლშევიკური რევოლუციის შემდეგ, ხო, ჩვენ ცხოვრობდით გამოგონილ რეალობაში, გამოგონილი ენის მეშვეობით და რეალობა და ენა აბსოლუტურად დაცილდა ერთმეორეს. Სწორედ ეს არის შეშლილობის ერთ-ერთი სიმპტომი, ხო? ივან კარამაზოვის შეშლილობის ასე ვთქვათ, საფუძველი სწორედ ეს არის, განსხვავება რეალობასა და უტოპიურ პროექტს შორის. Როდესაც ივანი ხედავს განსხვავებას თავის იდეალურ უტოპიურ პროექტსა და რეალობას შორის, სწორედ იქ იწყება შეშლილობა. Აი, ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი. Და ჩვენი საუბრის ბოლოს მე კიდევ ერთ ციტატას მოვიყვან. ივანი ყველაზე მეტად გავს დღევანდელ ქართულ რეფორმატორებს, შეუპოვარი, ქედმაღალი და ფილოსოფოსი. დღევანდელ მის ინკარნაციაში ის ალბათ მასკის პროგრამით შეერთებულ შტატებში ისწავლის, იმუშავებს მინისტრის მოადგილედ, იქნება ასე 24-27 წლის ბლოგერი და ახალ ელიტარულ ჟურნალში ტაბულაში სვეცსაც დასწერს. Ну, საკმაოდ ისეთი ანალოგია, როგორ გითხრათ, ლაპარაკია, ისე ვამბობ, სწორედ ივან კარამაზოვის აი ამ მომენტზე, თუმცა ისე ვამბობ, რეალურად დოსტოევსკის პერსონაჟი უბრალოდ უფრო ფართოა. ამიტომაც მე მაინც შევადარებდი დოსტოევსკის ბესის, ვინემ ივან კარამაზოვს, რატო იქ პერსონაჟები ძალიან გაშარჟებულები არიან, ძალიან ივან კარამაზოვი თავისთავად ბევრ ამას მოიცავს, თუმცა ამ მომენტსაც მოიცავს და ამაზრით მე არ გამოურიცხავ, რომ ტომას დე ვალის ეს სტატია აღმოჩნდეს რაღაცნაირად პოლიტოლოგიაში ახალი ნიავის მომტანი. დღემდე პოლიტოლოგიური დისკურსი იყო საკმაოდ დაშორებული ჰუმანიტარულს და ლიტერატურულს. არ არის გამორიცხული და თან მოგესწრებით ამერიკელებს ძალიან უყვართ, მიუხედავად იმისა, რომ ტომას დე ვალი ბრიტანელია, ანგლო-ამერიკულ სამყაროში ძალიან უყვართ ნიუ-ჰაუები. ამ თვალსაზრისით არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება გამოჩნდეს ძალიან ბევრი სტატია ან ნაშრომებიც, წიგნებიც კი, სადაც უხვად იქნება გამოყენებული ლიტერატურული მასალა და პერსონაჟები და მთელი მომენტები სხვადასხვა თანამედროვე ან არათანამედროვე რეალობის, პოლიტიკური რეალობის აღსაწერად. ამ აზრით ეს რაღაც გარკვეული სიახლეა, ამითაც არის საინტერესო. Да, ალბათ ინტერესით კუცხისაც მნიშვნელოვანი იქნება სტატიის მიმართ ინტერესი. კი, რა თქმა უნდა. მე მგონი ჩვენი საუბარი შეიძლება ბევრისთვის ცოტათი რაღაცნაირად გაუგებარიც აღმოჩნდეს, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ აყურებელს აღეძრება სურვილი წაიკითხოს პირველ რიგში ეს სტატია და შემდეგ აღეძრებას კიდევ უფრო მნიშვნელოვანი სურვილი წაიკითხოს, გადაიკითხოს უკვდავი კლასიკა. ამ შემთხვევაში დოსტოევსკი, გოგოლი და ჩეხოვი. ძალიან დიდი მადლობა, მე ვფიქრობ, რომ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და სწორედ ამ დროს, ვინც ახლა ტელეეკრანთან არის და უყურებს ეკაბერძის საავტორო გადაცემას, ვფიქრობ, რომ ყველამ კარგად იცის, თუ რაზე საუბრობდა თომას დე ვალი, ყველა ის პიესა და ის რომანი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, თუმცა მე როგორც დავიწყე გადაცემა, იგივე სიტყვებით დავასრულებ და ისე მოვიყვან თომას დე ვალის სიტყვებს, რომელთაც იწყება სტატია ჩეხოვის და დოსტოევსკის. Аргументи რუსული ლიტერატურის დიდი კლასიკოსების კიდევ ერთხელ წაკითხვისთვის, ასე იწყება ეს სტატია, მე ვფიქრობ, რომ და კიდევ ერთი რაღაცა მინდა დავამატო. ტომას დე ვალმა, ალბათ არის ტომას დე ვალმა, ალბათ არის ერთი ძალიან სერიოზული მომენტი, რომ სწორედ ის მწერალი, რომელიც მეშვეობითაც ის კითხულობს, ჩდილობს დაინახოს და წაიკითხოს თანამედროვე ქართული პოლიტიკური ისტებლიშმენტი, არის ყველაზე უფრო საძულველი მწერალი თანამედროვე პოლიტიკური ქართული ისტებლიშმენტისა. შეგახსენებთ ჩერგულეიშვილის და არა მარტო მის გამოსვლებს დოსტოევსკის წინააღმდეგ, რომელიც არის ყველაზე უფრო საძულველი მწერალი, როგორც განსაკუთრებულად რუსი. ამ დროს შესაძლოა მიტომ არის სტატიაში ნახსენები ეს ჟურნალი. არ გამოვრიცხავ არც ამას, მაგრამ საკმაოდ ფსიქოანალიტიკური მომენტი გამოდის, ესე იგი ყველაზე უფრო საძულველი ძულთ იმიტომ, რომ ყველაზე კარგად ხსნის თანამედროვე ქართულ ისტებლიშმენტს. ძალიან კარგი, გმადლობთ, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ თუ დაინტერესდებით ამ სტატიის ხილვით, შეგიძლიათ ფორინგ პრესზე წაიკითხოთ, გაიცნოთ თომას დე ვალის სტატიას და ასევე ალბათ ჩეხოვის და დოსტოევსკის. საკმაოდ კარგი იქნება, თუ გავიხსენებთ და გავეცნობით მის რომელიმე რომანს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. დამოწყობას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგყვებული შევახსენებ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ზაზა შათირიშვილი, ფილოსოფოსი. ხვალსაღამოს ტრადიციულად უკვე პირდაპირ საუბარს ეკაბერიძე წარმოგიდგენთ, ჩვენ კი ერთმანეთს ახალ ამბებში ზუსტად 6 საათზე შევხვდებით.